აფغانეთში 탈იბანის მთავრობის მიერ ქალების არასამთავრობო ორგანიზაციებში მუშაობის აკრძალوام საერთაშორისო შეშფოთება გამოიწვია. გაეროს საერთაშორისო თანამეგობრობას კიდევ ერთხელ მოუწოდებს განაგძოს მუშაობა რომ მოიძევნოს გამოსავალი ამ დილემიდან. წინამდებარე შემთხვევაში აფغانეთის სავალალო მდგომარეობაში აღმოჩნდა კairos გენერალურ მი<div>ვნის სპეციალური წარმომადგენლის მოადგილე რამიზ ალაგბაროვი აცხადებს, რომ კაირო მომავალში გააგრძელებს ავღანეთისთვის ჰუმანიტარული დახმარების მიწოდებას. კაირო საგანგებო სიტუაციებისა და ჰუმანიტარული დახმარების კოორდინატორი ავღანეთში ვიზიტს ჩამოვა. იქნება კიდევ რამდენიმე ვიზიტი, რომლებից მაღალ დონეზე წარიმართება ჩვენი მიზანი ამ რთული ვითარებიდან გამოსავლის პოვნა. ეს ყველაფერი მომდევნო კვირებში იgekმება. მანამდე კი ჩვენ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს დავაკვირდებით. 탈리반ის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ სულ უფრო მეტად იზღუდება ქალების უფლებები. ამას მოწმობს ის გადაწყვეტილებაც, რომლის მიხედვით არასამთავრობო ორგანიზაციებში ქალებს მუშაობა ეკრძალებათ. ყოფილი დეპუტატი 파우ზია 쿠ფი საერთაშორისო თანამეგობრობას მოუწოდებს 탈리ბების პასუხისგებლობა დააკისროს. მათ ფაქტობრივად ყველაფერი წაართვეს ქალებს. ბოლოს ალბათ თუნთქვასაც აუგრძалავენ. ქალებს აღარ აქვს ახლებიდან გამოსვრისა და სამსახურში სიარულის უფლება. გასულთუეს ისლამისტებმა ქალებს უმაღლესი განათლების მიღებაც აუკრძალეს. ამ გადაწყვეტილება ავღანეთისა და მოსფლიოს ხალხებში მასშტაბური საპროტესტო აქციები მოყვა.